Sadgai Marteba, Ruset, Ucraina, Smola Parakeba, Amdrom de Utsnobia, locația Arhma Urdeba, Meore Roundis, Melodin Shekisheta, KBB Arthodeba, Trisum Tavari Samiz, ne Ucraina, Didi Kalakebia. Vseldebe informația Romodesi Sanapiros, Rusul Isamhedro Homaldebi, Miadgren Tumca, Ucraina, Limharia Masara Dasturaps. Paralora Dizrdeba, Mshorpuli, Harkovši, Sashorbel Corpus, Saraketo Ieris, Mama, da Erti Driz, Daba de Bulișuili, Mshorpla. Mariam Shansheshuli, Urteba, Couriers, Mariam Ravici, Tamet Abzemola Parakebebis, Perspective. Sătă rodis gai marteba, samștebă mola parakebebi, es amdrom de gaur coveliam, holodis suititrom, șehodris adgili, șetrilia. Sul sotahnisin, morigi video mi martua garcela, Volodimir Zelenski, ucrainis mec se prezidenti, ațhadepsrom, terma tactica, șetsuala, amitomatizir deba avia ierișebi. Volodimir Zelenski, ruseps, imesat axenepsrom, misi cuerana, danebeba sarapireps. Artilerio complexebi, reactivul artileria ikna gamoqenebuli chvens tsinaaghmdeg, magram minda gitkhrat rom chven vart irtiani da zlierebi. Asebe gagrzeldeba shemdegshits. Mters aks taktika shetsvlili da zrdis sahaero aviaierishebs. Iqo Chernobylis ageba, Qirimis okupatsia. Minda gitkhrat rom chveni kveqnis da chveni khalkhistvis mnishnolovani aris tavisupleba. Rusets bevjer undo da chveni ganadgureba, magram es ver shezles. Tu vime pikrops rom Ukrainas dazleven, shia Mașinile benan gata xavet. Mașin țuani cu acnișe să xepară perisodniat. Zadit zâhlșe. Dai zavit țuani rusule noani mosaxle oba. Da arag. Țuani țuani teritoriat zac marisigaut. Iz dai zavit. Danak Argiaksumt Air, Sarvatris Ganualobašic, Hratasi, Rusi, Sam Hedro, Amponze, Moscovim, Temsoprios, Birtul Share, Rabit, Emukreba, da, Sahem Tiposatat Piroši, Ukočajniš, Nesagan Gebos Hdovarovic, Hvalda Gaimartosta, Sadac, Ukrainis, Krizise, Imščelebe. Madlobais Mariam Shansheshvili, iqo chvenmas daubrundebit kurierši 3 saatze. Sakartvelo Evrokavshiris Evrobaze ganatsxat saketebs kandidatis statusis misaghebat dokumentts dges ofitsialurat tsaradgenen. Shesobamisi nabijis gadadgmas kveqana 2024 tsels gegmavda, tumtsa protsesis dachkareba msopliosi shetsvlili vitarebis gamo gadatsqda. Aghmosavlet partnerobis kveqnebidan Sakartvelo meore ikneba, vins dachkarebuli tsesit mimartavs Evrokavshiris Evrobaze. Ramdenime dges tsines Ukrainam gaaketa da miigo mkhardaqera Evroparlamentisgan. Pentru გუნდის სტრატეგია აღმოჩენებელი სრულ ხარდაჭერას ვაცხადებთ ამ პროცესის მისამართით და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ რომ ეს არ არის რომელიმე ხელისუფლების ერთი ხელისუფლების დამსახურება, ეს არ არის რომელიმე ერთი პარტიის დამსახურება, ეს არის საუკუნეების მანძილზე იმ ხალხის ბრძოლის დამსახურება და დღესაც იმ ბრძოლის დამსახურება რომელსაც აგრძელებს ჩვენი თაობა. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამ პროცესის მიმართ, მე უყურებ დაწყებულია უკვე დაზიანება ევროკავშირის პროცესის მიმართ. Ამბობენ რომ ეს არაფერს არ ნიშნავს, თურქეთი 97 წლიდან წევრობის კანდიდატია და არაფერს არ ახდენს ეს. Ამბობენ რომ ეს მოახდენს რუსეთის დამატებით პროვოცირებას, ვინც ასე საუბრობს, იცოდეთ რომ არის საქართველოს მტერი. Ზუსტად იყო განმარტებული, რატომ არის საჭირო გეგმას ზომიერი მუშაობა და როდესაც სიტუაცია იქნება ისეთი, როცა შენ უსაფრთხოებას რაღაც გარკვეული და მნიშვნელოვანი პრობლემები უჩნდება, რასაკვირველია ევროკავშირის ქოლგა, რაც შეიძლება ადრე უნდა გაიშალოს საქართველოს თავს. Ეს პრაქტიკა არ არსებობდა და აქედან გამომდინარე წინასწარ იმის თქმა, რამდენად იქნება ეს სწრაფად გაკეთებული, რასაკვირველია ძნელია და ესეთი ფორს მაჟორული სიტუაციაც და ესეთი ტრაგიკული სიტუაციაც მსოფლიოს წინაშე ადგა რა. Მუშაობაა საჭირო, ერთიანობაა საჭირო და არა ეს ჩასაფრებით საუბარი, რასაც ჩვენი ოპონენტები მიმართავენ. Საქართველოს დახმარება უკრაინას მხარდამჭერ ღონისძიებებზე დღეს კახა კალაძე მისაუბრა. Დედაქალაქის მერის განცხადებით გაიხსნა სახაზინო ანგარიში, სადაც მოქალაქეებს თანხის ჩარიცხვა შეუძლიათ. Უკვე შერჩეულია კონკრეტული ადგილით, სადაც მობილიზდება ჰუმანიტარული პროდუქტები უკრაინაში გასაგზავნად. Ასევე თბილისი მზადაა შეიფაროს უკრაინის მოქალაქეებით. Იქედან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი ადამიანი აქტიურობს, ბიზნეს სექტორი განსაკუთრებით გამოთქვას მზადყოფნას და მობილიზებას და ეხმაროს ჩვენს უკრაინელ მეგობრებს, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გავხსნათ ანგარიში, სადაც შესაძლებელი იქნება ასევე ფინანსური დახმარების გაკეთება. Მე ახლა გამოვაცხადებ ანგარიშის ნომერს, სახაზინო კოდი ანგარიშის ნომერი აი არის მითითებული. Აქ უნდა მიუთითოთ ეს სახაზინო კოდი, რომელიც მოცემულია აქ და მითითებული უნდა იყოს ukrainistvis. Ეს ყველაფერი კეთდება ukrainistvis.
Hagam, Rusetis mer chadenili, shesazlo umis danashaulebis gamozeba daitsqos. Sisxlis samartlis saerteshoriso sasamartlos mtavari prokuroris informatsiit pirveladi analizis shemdeg chans rom Ukrainashi shesazloa chadenilia Hagis sasamartlos yurisdiktsiis kvesh mokseuli danashaulebi. Hagis tribunals Rusetis danashaulebis gamozebis tkhovnit 39-ma sakhamtsipom matchoris sakartvelo mimarta. Aman sashvaleba mistsa prokurors mosamartletan ebartvis gareshe pirdapir gamozebaze gadavides. Ეს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს ისტორიაში ყველაზე მასშტაბური მიმართვაა, მისი ინიციატორი არის ბრიტანეთის ხელისუფლება. Რუსეთის მიერ უკრაინაში სხვადასხვა სახის იარაღის გამოყენება არის ომის დანაშაული, ამის შესახებ სწორედ დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი საუბრობს მან პარლამენტში განაცხადა. ამის შესახებ ბორის ჯონსონის თქმით, გაერთიანებული სამეფო ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ პუტინის გარემოცვას კიდევ უფრო მეტი სანქცია დაუწესდეს. Ის რაც ჩვენ უკვე ვნახეთ, ვლადიმერ პუტინის რეჟიმისგან იმ საბრძოლო მასალის გამოყენება, რაც უდანაშაულო ადამიანების წინააღმდეგ გამოიყენეს, არის ომის დანაშაული. Მე ვიცი, რომ სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს პროკურორი უკვე იძიებს ამ ფაქტს და დარწმუნებული ვარ, პალატა ამას დაუჭერს მხარს. Ჩვენ დაუწესეთ პუტინს, ლავროვს და მის გარემოცვას სანქციები და ჩვენ კიდევ უფრო მეტად გავაძლიერებთ მათზე ზეწოლას მომავალშიც. Სანქციების შედეგებს მოსკოვში უკვე იმკია. Სწორედ დიდი ბრიტანეთი იყო პირველი ინიციატორი, რომ რუსეთის ცენტრალურ ბანკ სანქციები დაწესებოდა. Მე იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებით ჩვენ კიდევ უფრო შორს წავალთ. Ამ და სხვა სიახლეებს უფრო ვრცლად მოგიყვებით კურიერში 3 საათზე.